მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა ვისაუბრო ჩამოყრილ გარბენებთან დაკავშირებით, რასაც აწერენ კორეას. მიუხედავად იმისა, რომ ყველა ვიდეოში ვსაუბრობთ, რომ გარანტიას ვიძლევით გარბენზე და ჩვეულებრივად ვამოწმებთ გარბენებს, ძალიან ბევრს მაინც კითხვები უჩნდება და არ ჯერათ, რომ კორეაში ყველა მანქანას გარბენი არ აქვს ჩამოყრილი. ამერიკაში გარბენების და ავტომობილის ისტორიის დადგენის ერთადერთი გზა არის Carfax. ანალოგიური საიტი არსებობს კორეაზეც, რომელიც მოქმედებს 2007 წლიდან და მიბმულია პირდაპირ სახელმწიფო ბაზაზე. სახელმწიფო ბაზაზე კი მონაცემები ხდება ტექდათვალიერებიდან და სადაზღვეოებიდან, როდესაც სადაზღვეო ყოველ ერთ თვეში იღებს ავტომობილის გარბენს და ადარებს ერთმანეთს. ეს საიტი 2007 წლიდან ამ ბაზაზეა მიბმული და ჩვენ მარტივად შეგვიძლია ამ ბაზის გამოყენება და ავტომობილის ისტორიის და გარბენის გაგება. ეხლა ძალიან მარტივად გაჩვენებთ, როგორ ხდება ეს ყველაფერი. დავიწყოთ ენქარის ავტომობილის გადამოწმებით. ეს არის Car History საიტს, ესე ქვია. ეს არის ის საიტი, რაზეც ვამბობდი, რომ არის სახელმწიფო ბაზაზე მიბმული და ერთ-ერთი უმთავრესი საიტია, როგორც ამერიკისთვის Carfax-ი არის. მოკლედ, საქმე იმაშია, რომ როდესაც მანქანა არ არის რეექსპორტზე გაშვებული, ენქარზე მოცემული ისტორია არის რეალური. აი, უყურეთ, ხედავთ, რომ ავტომობილს აქვს 104,000 კილომეტრი გარბენი. ამოვკეცოთ ისტორია. აქ უფიქსირდება 6 ინციდენტი, ჯამური კომპენსაციას ხედავთ 31 მილიონი არის. 6 ინციდენტი, ჯამში 10 ინციდენტი. და მოდი ვნახოთ, ეს არის ვინ კოდი ამ ავტომობილის. დავაკოპიროთ და გადმოვიტანოთ ამ საიტში. მოკლედ, როდესაც რეექსპორტზე არ არის ავტომობილი გაშვებული, ცოტა სხვანაირად მოწდება. რეექსპორტის ავტომობილებს პირდაპირ ჩაწერდა პირველივე ჯერზე მოწდება. აი ესე იხდი გადასახადს, ანუ პაკეტი უნდა იყიდო, ერთი რეპორტის ღირებულება დაახლოებით შეადგენს $9. როგორც ხედავთ, აქაც იგივე ამოვაგდო, რაც ენქარზე, ანუ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს როცა ენქარზე არის, დიდათ არ გჭირდებათ გადამოწმება, თუმცა ჩვენ გარბენის მხრივ მაინც ვამოწმებთ. 6 შემთხვევა, ანუ თვითონ ავტომობილს სხვა დაეტაკა, 4 შემთხვევა, ანუ თვითონ ამ მძღოლის ბრალი იყო ამ ავტომობილის ფლობელს. აქაც 6-4-ზეა, ანალოგიურად ხედავთ, ერთი მეპატრონე ყავდა ავტომობილს, აქ ავტომობილის მონაცემები, აქ რა აქვს ავტომობილს, რა პაკეტია. და ჩამოვდივართ ქვემოთ. ეს ჩარიცხვები, რა დროს მოხდა ავარია და რამდენი ჩაურიცხა სადაზღვევო კომპენსაციის სახით.